საქართველოს საპატრიარქო მომრევლის სხვადასხვა სერტის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ განცხადებით გააფრთხილა. საპატრიარქოს განცხადებაში ნათქვამია, რომ სასტუმრო ამბასადორში შეჭრებას ერთ-ერთი კონფესია აწყობდა, მოგვიანებით სასტუმროში კონფერენცია გააუქმეს. მეცხრე არხმა ღონისძიების ორგანიზატორი მოძებნა და მას დაესაუბრა, აღმოჩნდა, რომ კონფერენცია სასტუმრო ამბასადორში ორგანიზაცია სახელწოდებით საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესია ატარებდა. რელიგიურ ჯგუფში ამბობენ, რომ ჯგუფში გაწევრიანებას არავის აიძულებენ. სასტუმრო ამბასადორში კონფერენცია ღმერთის სიტყვასული წმინდა განკურნება საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლის მიერ იყო ორგანიზებული. მისი თქმით, ეს რელიგიური ჯგუფი ამერიკაში დაახლოებით 200 წელია არსებობს. საქართველოში კი მხოლოდ ერთი წლის წინ დაარსდა. კონფერენცია მას შემდეგ ჩაიშალა, რაც საპატრიარქომ საკუთარი მრევლისადმი მიმართვა გამოაქვეყნა. ჩვენ სექტა არ ვართ. ჩვენ ჯგუფში გაერთიანებას არავის ვაიძულებთ. ეს მათი ნებით ხდება. ჩვენ შეკრებებზე ლოცულობთ და ვკითხულობთ ბიბლიას და ვსწავლობთ მას. ვერ ხვდები, რატომ წარმოიშვა ამხელა პრობლემა. საქართველოში ხომ რელიგიის თავისუფლებაა. საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ტოტალიტარულ სექტად მაჰარიშის ტრანსცენდენტული მედიტაციის ცენტრის არის მოხსენიებული. ამ ცენტრს დევიდ ლიჩის უკრაინის ფონდი აფინანსებს. აღნიშნული ცენტრი და ფონდი ერთ-ერთ ტოტალიტარულ სექტას წარმოადგენს. შეგახსენებთ, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხედვით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლებისა და ბროშურების უკან, როგორც წესი, საქართველოს მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე რომელიმე სექტა დგას. ცენტრში აღნიშნული ინფორმაციას უარყოფენ და ამბობენ, რომ იქ ადამიანებს მხოლოდ სტრესის მოხსნა შეეხმარებიან. პროგრამა ნაშავა ცენტრა. ქონი მედიტაციის ტექნიკა რაიმე ჩვევების ან ღირებულებების შეთქვას არ მოითხოვს. მას რწმენაც კი არ ჭირდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერანაირი სექტა, მით უმეტეს ტოტალიტარული. სასულიერო პირები საზოგადოებას რელიგიურ ჯგუფებთან ურთიერთობისას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. ადამიანი არ უნდა იყოს ძალიან მომზადებული, რომ სექტანთან დიალოგი გამართოს. ან ჯობს მასთან არ ქონდეს დიალოგი. გაერთიანებულ სამოციქულო ეკლესიას მსოფლიოში 6 მილიონი მიმდევარი ჰყავს. სადამდებარეობს მათი ეკლესია, ეს ინფორმაცია უცხო პირებისთვის გასაიდუმლოებულია.